Yine sana bir badon. Banu yaparız. Abi zalyan bevri ramit pa. Zalyan karga, zalyan stora, zalyan lamazat. Me armo ufobi, argavi me vari vam istoriyeps. Убралот витку ერთხამეს რომ ბატონი ვანო ჯაფარიძე არის ძალიან დიდი პიროვნება, ძალიან დიდი მოვაწე. მრავალხრივი მოვაწე არის ბატონი ვანო ჯაფარიძე. და მისი ხედვა წდება არა მხოლოდ აი აქ ჩვენ ყველა ჩვენთანაც წდება, არამედ საქართველოს ყოველ კუთხეს წდება, ყოველ კუნძულს წდება და ყველგან წდება აქ ემიგრაციაზეც იყო საუბარი ძალიან კარგად. ყველგან წდება სადაც ქართველია და სადაც ქართული ნაკვალევი არის. აი ასეთი მოვაწე არის და დიდ ბუნებოვანი პიროვნება, რა თქმა უნდა. მე ხლა ასაკით, რა თქმა უნდა, უმცროსი ვარ ბატონ ვანოზე, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ არანაირი ბარიერი ჩვენს მეგობრებას ამის გამო არასოდეს არ შექმნა. და დიდი მადლობა ამ დიდი ადამიანური, ეს ადამიანური პისება ყოველისა და დიდი მადლობა ასე დიდი ადამიანური მადლობა. რა ვიცი? აი მინდოდა მეთქვა და კიდევ რამე და ისე თქვა, ახლა მახსენდება, აი ჩვენ ყავდა ქართველებს ყავდათ მეჭურჭლეთ უხუცეს. ძალიან დიდი მოვაწე. Ну ჩამომართველ ხელობაში, მაგრამ გონია სადღაც რომ შეიძლება შედარება რომ თქვა რომ საქართველოს ყავს მეგანძური, რომელიც ასეთი დასახელების გადაცემასაც უძღვება ჩვენს რადიოში და რეალურადაც არის მეგანზური, იმიტომ რომ ეს განძის გროვებაა, როდესაც დადიხარ ეს საქართველოს და საქართველოს ყოველ კუთხეს და თუ კიდემ სამე რამე საკეთებს ამის შესახებ შენ ეთერში ახმაურება მას. ეს შეგროვებაა, განძის სულიერი განძის გროვებაა, რა თქმა უნდა. აი იუნჯებს ეს ყველაფერი რადიო ფონდში, მის ნაწერებში და შემდეგში და შემდეგში ამას გადახედავს ჩვენი ისტორია და მომავალი გადახედავს. კეთილი თვალით. ამიტომ მე უწოდებდი ბატონ ვანოს საქართველოს მოგანძურეს, მეგანძურეს, როგორც სწორი უფრო გამოთქვა. წავიკითხავ ლექსებს, მე მითხრა ბატონ ვანო, ხოვა რომ წავიკითხო ლექსები, სამწუხაროდ მე არ მაქვს მიძღვნილი ლექსი დაწერილი ბატონ ვანოსად, მიუხედავად იმისა, რომ მან ძალიან ბევრი სიკეთე გამიკეთა მე, მაგრამ პირდებით რომ ამას მე გამოვასწორებ, მაგრამ ეხლა წავიკითხავ ორ მიძღვნას, რომელიც მას სხვადასხვა ავტორებმა მიუძღვნეს. ვანო ჯაფარიძე, ცისანა იაკობიძე, ვანო ჯაფარიძე. კვლავ ჩვეული ენერგიით მე დრო შეხარ თაობათა, სიძნელესთან არკ ჩვევია მუხლის მოყრა, ქედის დახრა. ალბათ ისევ ენატრები ყინვარ წვერს თუ ორ წვერს ყუროს, რომ გოროზი გული გახსნან გაგიმხილონ საიდუმლო, შენ კი დიდი მომდომებით სხვებს მოარგე წრიაპები და მოკითხვას მათთან მათ გაატან, ვინ მოიხსნენ წინაპრები, აქ კი საქმეს რა დაგილევს, ახმიანებ ამერ იმერს, ვინ მოთვალო შენი ღვაწლი, ასპარეზი კვლავ წინ გიძევს, ქართველების კაცის ქალის გაღვიძე გულში რწმენა, მადლობა ღმერთს, შენ აირის აყვანი თუ დაიწნევავ. კიდევ ერთი მიძღვნა, ეს არის ექსპრომტი. ასმათ გვარუციძის. ესეც სულ მაღალს, მაღლა ტოლვა გამა, ისეც სულ მაღალს, მაღლა ტოლვა გამაღლებთ. გვარით გჩვევიათ, დაიპყროთ და ეუფლოთ მწვერვალთ. იცოცხლეთ მანამ, სანამ მაღლით სითბომზეს გვაძლებს და სანამ მიწა წვიმითა და სინათლით ტყდება, მოგბრალებოდეთ მიმდევარნი თქვენი კაცობის, ჩვენით ნიჭიერ ყმაწვილების მამა მთავრობა, იხარეთ ღმერთმა არ მოგაკლოთ მანამ წყალობა, ვიდრე ამ ქვეყნად არ შეწყდება ფრინველ გალობა. მითხას იწოცხლეთ ბატონ ვანო, ეგზელი იყავ და აგზელი თქვენი დიდი სხვა. იმოცათ ამ იმდევა.